გაგზელებთ მეორე ბლოგს და როგორც დავაანონსეთ ჩვენი სტუმარი ევროპელი სოციალისტების თავმჯდომარე ფრიდონ ინჯია. მოგესალმებით ბატონო ფრიდონ და მადლობა. მოგესალმებით თქვენ და თქვენს ტელემაყურებლებს. მოდი დავიწყოთ თავდაპირველად ამ კანონით ცვლილებების მაუწყებლობის შესახებ. კანონში, რომელიც დღეს მთავარი განხილვის თემა იყო პრინციპში პარლამენტში, თუ არ ჩავთვლით იმპიჩმენტს, რომელიც უკვე ვიხილეთ გუშინ, რა შედეგით დამთავრდა და როგორი იყო ზოგადად დამოკიდებულება პრეზიდენტის კანონმდებლობისადმი. აი თქვენ როგორ შეაფასებდით ამ შემთხვევაში, ან თქვენ რა მოგწონთ, ან რა არ მოგწონთ იმ ცვლილებებში, რომელიც პარლამენტმა მიიღო? რა არის ზოგადად ის რის გამოც თქვათ ხარს დაუჭერდით ან არ დაუჭერდით ამ კანონს? საქმე ის გახლავთ, რომ ეს კანონი არის შეკვეთით. ეს არის მოთხოვნა ევროკავშირის იმისათვის, რომ რაღაც წერტილები დაესვას გარკვეულ რაღაც მოთხოვნებს. და კერძოდ ეს ეხება მაუწყებლობას. მაგრამ დღეს თუ ჩვენ ასე შეკვეთით მივიღეთ ეს კანონი, ხვალ კიდე იქნება კანონი, რომელიც კვლავ შეკვეთით იქნება. ამიტომ ჩემთვის აი ასეთი შეკვეთით მიღებული კანონები მიუღებელია. მე ხმა ამ კანონისთვის არ მიმიცია. შეიძლება ეს კარგი იყოს. იქ არის სიძულვილის ენა და აი ასეთი არის საკითხები ჩადებული, მაგრამ იქ არ არის გაშიფრვა და არ ვიცი ახლა მე, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანას ჩვენი ინტერესები გვაქვს. ჩვენი ეს კონსერვატიული შეხედულებებია თუ ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიის და ჩვენი ხალხის ინტერესებია საქართველოში ხო მართლმადიდებლები უმრავლესობაში არიან და უფრო მეტია, თუმცა სხვა კონფესიის ხალხიც საქართველოში ალბათ ყველაზე უფრო კომფორტულად გრძნობენ თავს. ამიტომ ეს საკითხი არის ძალიან სათუთი და არ ვიცი ვინ როგორ გამოიყენებს ამას. შეიძლება ამ ხელისუფლებამ, რომელიც დღეს არის, გამოიყენოს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ქვეყნის საქართველოს ინტერესებიდან, თავის ტრადიციებიდან, თავისი ქიდან, რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვარ და რაოდენობრივად ცოტა ვარ და სულ მცირდებით და მცირდებით. ამიტომ ჩვენ გვინდა ჩვენი თავის დაცვა და ამ დაცვაში შეიძლება ჩვენ მიგვაყოლონ იქ. შეიძლება სხვა ხელისუფლება მოვიდეს, მაგრამ სხვანაირად გამოიყენოს ეს. ჩვენ უნდა გაუძლოთ ამ შემოტევებს ამ გლობალიზაციისა და ულტრალიბერალიზმის ეპოქაში. და ეს საკმაოდ მძიმე იქნება ჩვენი ასპედიისთვის. კი ბატონო, თუმცა თუ ვიხელმძღვანელებთ როგორმე გამოვიდეს და როგორმე ისე ჩატაროს თავისი პოლიტიკა, ახლა ყველა თავისი პოლიტიკა აქვს, თქვენ თქვენი გაქვთ, იმათ თავისი აქვს და აი როგორ იქნება ეს? ვინ იქნება ამის გამსჯელი? ვინ უნდა გასაჯოს ეს? კომისიაც არ ვიცი ამდენად კონსერვატიული შეხედულებები, რომელიც მნიშვნელოვანია და ჩვენი ქვეყნისთვის, რომ არ დაიჩაგროს. არ დაიჩაგროს ჩვენი ქვეყნის ინტერესები. იმიტომ რომ აი ცხოვრება მაჩვენა ის ლიბერალური შეხედულებები არის ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო ძირითადად. ისინი არ არიან, ისინი დაქირავებული ხალხია, რომელიც ამას ატარებს. და აქედან გამომდინარე ეს მიიღო უმრავლესობამ და იმათ უნდა აგონ პასუხი. თუმცა როცა კანონმდებლები გვაუბნებიან, რომ ამ კონკრეტულ კანონზე პასუხები, კითხვებზე პასუხები უნდა მოვთხოვოთ ევროპელებს და არა საქართველოს პარლამენტის წევრებს, ასეთი იყო დღეს კობახიძის განცხადება, რომ თუ ვინმეს რამე გაინტერესებს, მიმართეთ მათ და არა ჩვენ არ ვართ პასუხისმგებელი პირები ამ შემთხვევაში. მე არ შემიძლია ამაზე კომენტარი გავაკეთო, იმიტომ რომ ეს შეხედულება უმრავლესობის ლიდერის, პარტიის თავმჯდომარის. რა ჰქონდათ, როგორი იყო მოლაპარაკება, რა დათქმით იყო მიღებული ეს კანონი, რა იყო იმ ორ სხვადასხვა ვარიანტში, რომელიც გაგზავნილი იყო ევროპაში, ეგეც ხო საინტერესოა. რატომ იყო სამი? ესე იგი განსხვავდებოდა ერთი მეორისგან. ერთ შემთხვევაში ერთი შეიძლება უფრო კონსერვატორული მედიის სასარგებლოდ ყოფილიყო ან პირიქით. არ ვიცი, ის სამი ვარიანტი პარლამენტში არ განხილულა. ამიტომ ამ შემთხვევაში სრული პასუხისგებლობა აქვს მართველ პარტიას.